Pidzina Ivanishvili's mier sakutari khonebis fondi kartusvis gadatsemas morik truks utsodeben oponentebi. Mati tkmit Ivanishvili am gadatsqvetilebit mosalodnel sanktsiebs gaurbis da sakutari khonebis gadarchenas ცდილობს. Vinaidan sakvelmokmedo fondshi akumulirebul aktivebs sanktsiebi ver shekheba. Opozitsiis kritikas usaphudzlos utsodeben martvel gunchi, sadats Ivanishvili's gadatsqvetilebas dadebitat apaseben da ambomen rom biznesmenis amnabitshi akhali araperia. Ეს არის ბიძინა ივანიშვილის ეგრეთ წოდებული მორიგი ტრიუკი. ბიძინა ივანიშვილმა ყველაზე კარგად იცის, რომ იმ დანაშაულებრივ ქმედებებს, რომელსაც ჰქონდა ადგილი და ამ ქმედებების შედეგად აი ამ ქონების დაგროვებას მოსდევს პასუხისგებლობა და მათ შორის, რა თქმა უნდა, მოსდევს ფინანსური სანქციები. არ გონია, რომ ვინმე სჯეროდეს ადამიანი, რომელიც ყველაფერზე არის წამსვლელი და ყველაფერზე წავიდა იმის გულის, რომ ამხელა ეს ქონება დაეგროვებინა, ეს ფინანსური აქტივები დაეგროვებინა, რომ ერთ მშვენიერ დილას ამას ყველაფერს გასცემდა და თვითონ რაღაცა მცირედით მისი გადმოსახედა მცირედით დაკმაყოფილდებოდა. ეს ბევრი არაფრის მაჩვენებელია, აქ შეიძლება სხვადასხვა ინტერპრეტაცია, რომ ის ცდილობს, რომ თქვათ მესამეულ კომპანიაზე გადააფორმოს თავის ქონება, ის მას შეიძლება ეშინოდეს გარკვეული სანქციების, მას შეიძლება არ უნდოდეს გაიგივებულიყოს პირდაპირ ამ ქონებასთან, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ხა მარჯვნიდან მარცხენა ჯიბეში გადადებას გავს ამ ქონების, სხვისი ქონების დაცვა არ შედის ჩემს კომპეტენციაში, მაგრამ ხა მილიარდ ნახევარი და 200 მილიონი გამოდის მილიარდ 700 მილიონი და ყველანაირი, ასე ვთქვათ, ოფიციალური მონაცემებით 5-დან 7 მილიარდამდე ამ ადამიანის ქონება. ამიტომ დანარჩენი არის ოფშორებში საზღვარგარეთ. ეს არის ძალიან ცუდი მესიჯი პოტენციული ინვესტორებისთვის, პოტენციულად საქართველოს დაინტერესებული ადამიანებისთვის, როდესაც ქვეყნის ფაქტობრივი მართველი იცილებს თავის ქონებას, იცილებს თავის ბიზნესს და აფორმებს მას სხვა, თუნდაც თავისივე კომპანიებზე. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ბიზნესის კეთება არ არის მომგებიანი. ხანახი გვაქვს ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებაც, როდესაც ფული სადღაც იკარგება ხოლმე და დღემდე მაგალითად ჩვენ ვერ მივიღეთ პასუხი, სად გაქრა ის თანხები, რომელიც თითქოს და გადაირიცხა კოვიდის წინააღმდეგ საბრძოლველად. აღარ სრულდება ეს მტკნარი სიცრუეები ოპოზიციონერთა მხრიდან, სადაც როდესაც ეძებენ აბსოლუტურად უსაფუძვლოდ გაკრიტიკების შესაძლებლობას გადაწყვეტილებისა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ არანაირ კრიტიკას არ იმსახურებს. ეს ერთი და პირიქით ეს წარმოადგენს რაღაცა განსაკუთრებულ და გამორჩეულ აქტს, რომლითაც რა თქმა უნდა ზოგადად ალბათ უნდა ვთქვათ, რომ კაცობრიობას შეუძლია იამაყოს, ჩვენ ქვეყანას შეუძლია იამაყოს, როდესაც გვაქვს შესაძლებლობა ვისაუბროთ ჩვენ ქვეყანაში განხორციელებულ ქველმოქმედების ისეთ მასშტაბებზე, რაზედაც გვაქვს საუბარი. რას ამბობენ ოპონენტები, ამასთან დაკავშირებით არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ა სანქციებზეა საუბარი, საერთაშორისო ასპარეზზე საქართველო მყარად იკავებს მოწინავე პოზიციებს. ეგ ერთი საკითხი და მეორე საკითხი, არც ახალი არაფერი არ არის მის ქმედებაში. ახალი არის მხოლოდ ის, რომ ნებისმიერი ესეთი ნაბიჯი ყველა ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერი ოპოზიციის მიერ, თუ არა უტიფარის მიერ შეფასდებოდა როგორც პოზიტიური.